Scherer Depardy, რომელმაც გაზრდილი გადასახადების გადახდა არისურვა და ამის გამო სკანდალშიც გაეხვა ბელგიის ხელისუფლების პასუხის მოლოდინშია. ცნობილმა კინოვარსკვლავმა საფრანგეთის მოქალაქეობაზე უარი თქვა და მეზობელ ბელგიაში გადასვლა ისურვა. ფრანგული პასპორტის ბელგიურზე გადაცვლა მეგავარსკვლავმა მას შემდეგ გადაწყდა, რაც მსახიობის გამგზავრებაზე საკუთარი აზრი საფრანგეთის მთავრობის ხელმძღვანელმა გამოთქვა. დეპარდიეს განსაკუთრებული წყრომა მის მაერთმა სიტყვა მუღირსმა გამოიწვია. ხმაურიანი კამათის დეტალები ნახეთ ია შათირიშვილის სიუჟეტში. 40-წლიანი კარიერის განმავლობაში 170 ფილმი ყველაფერზე თავად მეტყოლებს. ჟერარ დეპარდიე ეკრანზე ფრანგული ხასიათის განსახიერება გახდა, თუმცა დღეს აღარც ფრანგობა და არც საფრანგეთში ცხოვრება სურს. მართალია ქვეყნიდან უხმაურო წასვლა უნდა და მაგრამ არ გამოუვიდა. ის საფრანგეთში მეტისმეტად დიდი ფიგურაა. ხმაურიანი წასვლის მიზეზი კი ჯერ საფრანგეთის პრეზიდენტის ფრანსუა ოლანდის, შემდეგ კი პრემიერ-მინისტრის ჟან-მარკ ეიროს განცხადება გახდა. ის ნამდვილი ვარსკვლავია, რომელიც ყველას უყვარს, მაგრამ საზღვარგარეთ წასვლა იმიტომ, რომ გადასახადები არ გადაიხადო, ნამდვილად უღირსად მეჩვენება. პრემიერის ამ სიტყვებმა მსახიობი განარისხა და პასუხიც გასცა. ღია წერილი საფრანგეთში ყველაზე პოპულარული ყოველკვირეული გამოცემის ფურცლებიდან გაუგზავნა. ვიბრძანდებით თქვენმე, რომ განსჯით. ვეკითხები პრემიერ ეიროს და პრეზიდენტ ოლანდს. ვინ ხართ თქვენ? მე არავინ მომიკლავს. მიმაჩნია, რომ არც უღირსის აქციელი ჩამიდენია. 45 წლის განმავლობაში 145 მილიონი ევრო გადასახადი მაქვს გადახდილი. დასაქმებული მყავს 80 ადამიანი. მე არც თანაგრძნობა და არც შექება მჭირდება, მაგრამ სიტყვა უღირს ნამდვილად ვერ მივიღებ. მე მივდივარ, რადგან თქვენ გონიათ, რომ წარმატება, შემოქმედება, ნიჭი, ანუ ის, რაც ადამიანს განსხვავებულს ხდის, დასჯადია. საშილს დეპარტია 75%-იან გადასახადს უწოდებს, რომლის დაკისრებასაც ფრანსუა ოლანდის მთავრობა ფრანგი მილიონერებისთვის მომავალი წლიდან გეგმავს. ამ გადაწყვეტილების გამო საფრანგეთი უკვე ათობით ადამიანმა დატოვა, მათ შორისაა მულტიმილიონერი ბერნარ არნოც, კომპანია ლუი ვიტონ მოუთენესის ხელმძღვანელი. დეპარტიეს მსგავსად მანაც მეზობელი ბელგიის მოქალაქეობა არჩია. უკვე ცნობილია, რომ ბელგიის მოქალაქეობის მიღების შემდეგ დეპარტია პატარა სოფელ ნეშანში დასახლებას აპირებს. ფრანგები ამბობენ, რომ ერთი შეხედვით არც ისე ფეშენებელური საბაჟოს ყოფილი შენობა მსოფლიო მასშტაბის ვარსკვლავისთვის ნაკლებად შესაფერისია. ზოგს კითხვაც კი გაუჩნდა, ფხიზელი იყო თუ არა დეპარტია, როცა იქ ცხოვრება გადაწყვიტა. სამაგიეროდ არჩევანი მსახიობს ადგილობრივებმა მოუწონეს. კმარა ამხელა გადასახადის დაწესება, კმარა იმათი გამოკვება და შენახვა, ვინც არაფერს აკეთებს. სრულიად ვეთანხმები დეპარდიეს. მან ჩვენი სისტემის უპირატესობით სარგებლობა არჩია. რომ შეგვძლებოდა ამის გაკეთება, ჩვენც ასევე მოვიქცეოდით. ნეშანში დეპარდიე ერთადერთი ცნობილი სახე არ იქნება. მის მეზობლად კიდევ ერთი წარმატებული ფრანგი მეწარმე, სუპერმარკეტების ქსელის აშანის მეპატრონე იცხოვრებს. რა პირობების შესრულება მოუწევს ვარსკვლავს ბელგიაში გადასახლების შემთხვევაში, ამაზე იმ ქალაქის მერმა ისაუბრა, სადაც დეპარდიე მიემგზავრება. ბელგიის გადამხდელი რეზიდენტის სტატუსის მისაღებად საჭიროა ქვეყნიდან გაუსვლელად წელიწადში 6 თვე იცხოვრო. ჩვენთან დღეს მოსახლეობის 13%-ი უკვე ფრანგია. ეს კი 3000-მდე ადამიანს შეადგენს. ჯერჯერობით უცნობია რა ბედიელის დეპარტიეს ბიზნეს. საფრანგეთში მას სახლები, რესტორნები და ვენახები აქვს. მსახიობის სახლი პარიზის ცენტრში გასაყიდად უკვე გამოიტანეს. მე-18 საუკუნის 4 სართულიანი 1800 კვადრატული მეტრი ფართობის სახლი 50 მილიონადაა შეფასებული.